ავად იყო ვინმე ბეთანიელი ლაზარე, მარიამისა და მისი დის მართას სოფლიდან. ეს სწორედ ის მარიამი იყო, უფალს რომ ნელსაცხებელი სხო და ფეხები თავისი თმებით შეუმშრალა. მისი ძმა ლაზარე იყო ავად. მისმა დებმა კაცი გაუგზავნეს და შეუთვალეს. უფალო, აჰა, ვინც შენ გიყვარს, ავადა. იესო მოისმინა და უთხრა: ეს ავადმყოფობა სასიკვდილოდ არ არის, არამედ ღვთის სადიდებლადაა, რათა მისით განდიდდეს ღვთის ძე. იესოს უყვარდა მართა, მისი და ლაზარე. როდესაც გაიგო, რომ ავად იყო, 2 დღე დარჩა იმ ადგილზე, სადაც იმყოფებოდა. ამის შემდეგ უთხრა მოწაფეებს: წავიდეთ კვლავ იუდეაში. უთხრეს მას მოწაფეებმა: რაბი, იუდეველები ახლახან შენს ჩაქოლვას ცდილობდნენ და კიდევ იქ მიდიხარ? მიუგო იესომ: 12 საათი არ არის დღეში. ვინც დღისით დადის არ წაიბორძიკებს, რადგან ამ წუთის სოფლის ნათელს ხედავს. ღამით მოარული კი წაიბორძიკებს, რადგან ნათელი არ არის მასში. ეს თქვა და შემდეგ უთხრა მათ: ლაზარემ, ჩვენმა მეგობარმა დაიძინა, მაგრამ მე მის გასაღვიძებლად მივდივარ. უთხრეს მისმა მოწაფეებმა: უფალო, თუ დაიძინა გამოკეთდება. იესო მის სიკვდილზე ამბობდა, მათ კი ეგონათ, რომ ბუნებრივ ძილზე ლაპარაკობდა. მაშინ იესომ პირდაპირ უთხრა: ლაზარე მოკვდა. მიხარია თქვენს გამო, რომ იქ არ ვიყავი, რათა თქვენ ირწმუნოთ. მაგრამ წავიდეთ მასთან. მაშინ თომამ, ყოფის ძალაწოდებულმა, უთხრა თანამოწაფეებს: ჩვენც წავყვეთ, რათა მასთან ერთად დავიხოცოთ. იესო მივიდა და ნახა, რომ ის უკვე 4 დღის დამარხული იყო. ბეთანია ახლოს იყო იერუსალიმიდან 15 სტადიონის მანძილზე. ბევრი იუდეველთაგანი მივიდა მართასთან და მარიამთან, რათა ენუგეშებინათ ისინი ძმის გამო. რომ გაიგო მართამ იესო მოდისო, შეეგება მას. მარიამი კი შინიჭდა. მაშინ მართამ უთხრა იესოს: უფალო, აქ რომ ყოფილიყავი, ჩემი ძმა არ მოკვდებოდა. მაგრამ ახლაც ვიცი, რათაც თხოვ ღმერთს, მოგცემს ღმერთი. უთხრა მას იესომ: აღდგება შენი ძმა. უთხრა მას მართამ: ვიცი, რომ აღდგება აღდგომისას უკანასკნელ დღეს. უთხრა მას იესომ: მე ვარ აღდგომა და სიცოცხლე. ჩემი მორწმუნე კიდეც რომ მოკვდეს, იცოცხლებს. ყველა ვინც ცოცხლობს ჩემში და წამს ჩემი, არ მოკვდება უკუნისამდე. გწამს ეს? მან უთხრა: დიახ, უფალო. მე მწამს, რომ შენ ქრისტე ხარ, ძე ღვთისა, რომელიც ამ წუთის სოფლად მოდის. ეს რომ თქვა, წავიდა და თავის დას, მარიამს საიდუმლოდ მოუხმო და უთხრა: მოძღვარი აქ და შენ გიხმობს. როგორც კი გაიგონა, სასწრაფოდ წამოდგა და მივიდა მასთან. იესო ჯერ სოფელში არ შესულიყო. იმავე ადგილზე იდგა, სადაც მართა შეეგება, ხოლო იუდეველებმა, რომლებიც მასთან იყვნენ სახლში და ანუგეშებდნენ, დაინახეს, რომ მარიამი უცებ ადგა და გავიდა. გახვნენ უკან, ეგონათ სამარხისკენ მიდიოდა სატირლად. მარიამი მივიდა იმ ადგილას, სადაც იესო იყო და რომ იხილა იგი. დაემხო მის ფერხთით და უთხრა: უფალო, აქ რომ ყოფილიყავი, ჩემი ძმა არ მოკვდებოდა. როდესაც იესომ დაინახა, რომ ტიროდა იგი და მასთან ერთად მოსული იუდეველებიც ტიროდნენ, შეიძრა სულით და აშფოთდა.
უთხრა. სად დაასვენეთ იქ? მიუგეს. უფალო. მოდი და ნახე. აცრემლდა იესო. თქვენს მაშინ იუდეველებმა. ნახე, როგორ ყვარებია. ზოგმა მათგანმა კითხვა. ნუ თუ ბრმის თვალის ამხელს არ შეეძლო ისე გაეკეთებინა, რომ ეს არ მომკვდარილა. იესო კი კვლავ შეძრული შინაგანად მივიდა სამარხდა. ეს იყო გამოქვაბული, რომელსაც ლოდი ჰქონდა აფარებული. თქვა იესომ. მოაშორეთ ლოდი. მიცვალებულის და მართამ უთხრა. უფალო, უკვე ყარს, რადგან მეოთხე დღეა რაც დავმარხეთ. უთხრა მას იესომ. განა არ გითხარი, რომ თუ ირწმუნებ, ღვთის დიდებას იხილავ მეთქი. და მოაშორეს ლოდი. იესომ თვალები აღაპყრო და თქვა. მამაო, გმადლობ რომ მისმინე. მე ვიცოდი რომ ყოველთვის მისმენ. მე მხოლოდ გარშემოკრებილი ხალხის გასაგონად ვთქვი, რათა ირწმუნონ რომ შენ მომავლინე. ეს რომ თქვა, დიდი ხმით დაიძახა. ლაზარე! გამოდი! გამოვიდა მიცვალებული. ხელფეხი სახვევებით ჰქონდა შეკრული და სახეც სუდარით ჰქონდა შეხვეული. უთხრა მათ იესომ. გახსენით. გაუშვით იაროს. მაშინ ბევრმა იუდეველთაგან, რომლებიც მოვიდნენ მარიამთან და იხილეს, რაც მან მოახდინა, ირწმუნა იგი. ზოგიერთნი კი წავიდნენ ფარისევლებთან და უთხრეს, რაც მოახდინა იესომ. მაშინ მღვდელმთავრებმა და ფარისევლებმა შეკრიბეს სინედრიონი და თქვეს. რა ვქნათ, რადგან ეს კაცი ბევრ სასწაულებს ახდენს. თუ მიუშვებთ თავის დებაზე, ყველა ირწმუნებს მას. მოვლენ რომაელები და დაიპყრობენ ჩვენს ადგილსაც და ერსაც. ერთმა მათგანმა, კაიაფამ, რომელიც მღვდელმთავრობდა იმ წელიწადს, უთხრა მათ. თქვენ არაფერი გაგეგებთ. ვერ მოგიფიქრებიათ, რომ გვიჯობს ერთი ადამიანი მოვკვდეს ხალხისთვის, ვიდრე მთელი ერი დაიღუპოს. ეს თავისით არ უთქვამს, არამედ მღვდელმთავრობდა იმ წელიწადს და იწინასწარ მეტყველა, რომ იესო ერისთვის მოკვდებოდა. და არა მარტო ერისთვის, არამედ იმისათვისაც, რომ ღვთის გაფანტული შვილები შეეკრიბა ერთად. იმ დღიდან გადაწყვიტეს მოეკლათ იგი. ამიტომ იესო აღარ დადიოდა იუდეველთა შორის ცხადად, არამედ გაეცალა იქაურობას უდაბნოს ახლოს მდებარე მხარეში, ქალაქში ეფრემი რომ ეწოდება და იქ დარჩა მოწაფეებთან ერთად. ახლოვდებოდა იუდეველთა პასექი და ამ მხარიდან მრავალი ავიდა პასექის წინ იერუსალიმში განსაწმენდად. ეძებდნენ იესოს და ტაძარში მდგომნი ერთმანეთს ეუბნებოდნენ. როგორ ფიქრობთ? არ მოვა დღესასწაულზე? მღვდელმთავრებმა და ფარისევლებმა განკარგულებები გასცეს, რომ ვინც შეიტყო და სად იყო იგი, უნდა ეცნობებინათ, რათა შეეპყროთ.